ესპანელ ანიმატორ სერხიო პაბლოს გაუჩნდა იდეა შეექმნა ანტაგონისტი პერსონაჟი, რომელიც იქნებოდა სპეციალური იარაღებით აღჭურვილი. მან გააკეთა სპეციალური ჩანახატები და პიტჩი წარუდგინა პროდიუსერ კრის მელედანდრის. ეს არის ადამიანი, რომელსაც 20th Century Fox-ში აქვს ნამუშევარი დიდ გამყინვარებასა და ჰორტონზე, რის შემდეგაც კომპანია დატოვა და შექმნა Illumination Entertainment-ი. ეს არის Universal Pictures-ის შვილობილი ორგანიზაცია, რომელიც დღეს ერთ-ერთი წამყვანია მულტფილმების შექმნის ინდუსტრიაში. კრისი საბოლოოდ დაინტერესდა პროდუქტით და 2007 წელს დაიწყო ანიმაციის სცენარის წერა. 2008 წელს კომპანიამ დაიწყო თავისი არსებობის ისტორიაში პირველი სრულად კომპიუტერული გრაფიკით შექმნილი ანიმაციის აწყობა. მასზე იმუშავა ფრანგულმა კომპანია MacGuffმა, რომელმაც ასამდე პროფესიონალი გამოყო მასზე სამუშაოდ. სწორედ მათ შექმნეს მთავარი ანტიგმირის გრუს დამხმარე ყვითელი არსებები სახელად მინიონები, რომლებიც თავდაპირველად ჩანაფიქრში ადამიანისა და რობოტების ჰიბრიდი არსებები უნდა ყოფილიყვნენ, თუმცა საბოლოო ჯამში პატარა, ზოგი მრგვალი და ზოგი ოვალური ფორმის არც თუ ისე ჭკვიანი არსებები მოვიდნენ, რომელთაც დიდხანს ერთ საკითხზე ფოკუსირება არ შეუძლიათ. ინსპირაციის წყარო ანიმატორებმა აიღეს უილი ვონკა და შოკოლადის ფაბრიკიდან უმპა ლუმპები და ამასთანავე ვარსკვლავური ომებიდან ჯავები. ასევე მათი სალაპარაკო ენა, რომელსაც მინიონური ეწოდება, სწორედ მათი შექმნილია და მომენტებში სხვადასხვა ევროპულ ენებს წააგავს, იგივე ესპანურსა და იტალიურსაც, თუმცა აღნიშნული ენა მაინც ინდივიდუალურია და მას მინიონური ეწოდება. მულტფილმის ერთ-ერთი გამორჩეული თვისება სწორედ პერსონაჟთა ვიზუალია. მაგალითად, ანტიგმირ გრუს მუდმივად მღელვარე გამომეტყველება აქვს, რაც ხაზგასმულია მისი დიდი ცხვირით. მიუხედავად ამისა, მისი დიზაინი თავს არიდებს ზედმეტად გროტასკულობას, ინარჩუნებს სიმპათიურობის დონეს, რაც საშუალებას აძლევს აუდიტორიას მის ბოროტებაში იუმორიც იპოვოს. ანიმაციის უდიდესი ნაწილი ფიზიკური იუმორზეა დაფუძნებული, რაც ისევ და ისევ მინიონების გამომეტყველებებსა და გაწელვა შეკუმშვის ნიჭზეა დაფუძნებული. მთელი მულტფილმის განმავლობაში მაყურებელი თვალსადევნებს ბოროტმოქმედი გრუს ტრანსფორმაციას, რომელიც სამ პატარა გოგოს შეხვდება და ფაქტობრივად მათი მამობილი გახდება, რა დროსაც მისი გაყინული გული ნელ-ნელა დადნება და საბოლოოდ ერთ-ერთ ყველაზე მოსიყვარულე პერსონაჟად გარდაიქმნება. საზიზღარიმეს ანიმაცია არ არის ინოვაციური ტექნიკური თვალსაზრისით, თუმცა მისი ძლიერი მხარე მდგომარეობს სიუჟეტისა და პერსონაჟების დაკავშირებისა და შეხამების უნარში. კაფიო, კარგად გამოხატული ფორმების გამოყენება, პერსონაჟების ექსპრესიული დიზაინი და სტრატეგიული განათება ქმნის ვიზუალურად მიმზიდველ და იუმორისტულ სამყაროს, რომელიც შესანიშნავად ავსებს ფილმის კომედიურ ტონს. დროთა განმავლობაში ანიმაცია იმდენად პოპულარული გახდა, რომ 2013 წელს ვიდეო თამაშიც გამოუშვეს, სადაც მთავარი სათამაშო პერსონაჟი მინიონია და სწორედ მისით უნდა გაუმკლავდეს მოთამაშე სხვადასხვა დავალებებს. თამაშის გამოშვებიდან პირველ სამ თვეში ის 100 მილიონზე მეტმა ადამიანმა გადმოიწერა, ხოლო 2021 წლისთვის ამაჩვენებელმა მილიარდს მიაღწია. ჰოლივუდის Universal Studios გასართობ პარკში სპეციალური ატრაქციონიცაა, რომელიც გულშემატკივარს მინიონების სამყაროში ამოგზაურებს. საზიზღარმეს ჯამში 4 ნაწილია გამოსული, რომლის ბიუჯეტიც $325 მილიონს შეადგენს, ხოლო ჯამურმა შემოსავალმა $3 მილიარდს მიაღწია, მათ შორის მესამე ნაწილის შემოსავალმა $1 მილიარდს გადააჭარბა. ამას გარდა შეიქმნა მულტფილმის პრიქველიც, სადაც ცალკეა მოთხრობილი უშუალოდ მინიონების ისტორია, რომლის ორი ნაწილიცაა გამოშვებული და მისი შექმნა $154 მილიონი დაჯდა, ხოლო შემოსავალმა მთელი მსოფლიოს მასშტაბით $2 მილიარდს მიაღწია. საზიზღარიმეს მეოთხე ნაწილის პრემიერა ახლახან შედგა და უკვე მისმა შემოსავალმა $455 მილიონს გადააჭარბა, მეტიც დიდია იმის ალბათობა, რომ ამ ნაწილმაც მილიარდს მიაღწიოს. ახალ სერიაში გრუ თავის ბავშვობის მეტოქეს მაქსიმ ლემალს ებრძვის, რომელმაც ციხიდან გაქცევა მოახერხა და სურს სამყაროს დაპყრობა ტარაკნისა და ადამიანის ჰიბრიდით შექმნილი არსებების დახმარებით.